მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის არქიტექტურის ჩანელი და დღეს მე წარმოვიდგენთ საკმაოდ დიდი ხნის შემდეგ ჩემს მორიგ ვიდეოს, სადაც გადავიღებ, უბრალოდ დავიწყებ აი ესეთ ძალიან მაგარ და Xbox-ის ექსკლუზიურ თამაშს SnowRunners, არა მხოლოდ Xbox-ის, PlayStation-ს არის. ეს თამაში დავითრიე, რადგან არ მინდოდა რომ ეს არხი გაჩერებული ყოფილიყო. ვინც იცით და ვინც არ იცით, ჩემი ბოლო ვიდეოს შემდეგ, სადაც გადავიღებ Blockstrike-ში, ასეთ ისე მინი ტრიკები, Flash-ზე, Mall-ზე და რავი ყველაფერზე, მაგ ვიდეოს დადებიდან 2 დღეში Blockstrike-ს, იცით რაც დაემართა. Material და ნასკივითო მასტიოსი. სამწუხაროდ არ უნდა მომხდარიყო ეგრე, მაგრამ Valve-ემ CS2-ის ოფიციალურმა დეველოპერმა კომპანიამ დაადო სტრაიკი Blockstrike-ს, რადგან ბოლო პერიოდში უკვე ძალიან ყველაფერი დეტალურად მიმსგავსებული იყო CS2-ზე და სხვანაირად არ გამოდიოდა რა. მოხდა ეგ, მაგრამ ეხა თავიდან უკეთებენ რაღაც დეტალებს, 2 მაპი დაამატეს, Mirage და Dusty, ძველ თანში დრებით ბევრად უფრო ლამაზი არის, მაგრამ მცირე დეტალები მაინც გამოსასწორებელი არის და მაინც ვარიდებ თავს თამაშს რა. ხარად შეეხება ჩვენს SnowRunners, ბოლოს Xbox-ი გვაქვს და შევეშვათ ამ რაღაც მინი თამაშებს და გადავიდეთ ესეთ ძლიერ თამაშებზე და გადავიღოთ, რა თქმა უნდა, თუ ეს თქვენ დაგაინტერესებთ. ასევე მაქვს Forza-ც, Resident Evil-იც და ძალიან ბევრი თამაშები, რომლებსაც გადავიღებ. და რავი რა, მოდი ახლა უკვე დავიწყოთ და ჩვენს უკვე გზა გეტყვით. პირველად ვარ ამ თამაში შემოსული და რავი, ნელ-ნელა დავამოღამებთ, მოდი დავქოკოთ ჩვენი მანქანა. ესე ვართ ესეთი ამერიკული Chevrolet-ით. ეს თამაში არის, მოდი დავიძრათ თან. უნდა აღმოვაჩინოთ რაღაც Watch Tower-ი. ეს თამაში არის მეგობრებო, ვინც იცით და ვინც არ იცით, Madrunner-ის, Spin Tires-ის, ასე ვთქვათ, გამოსწორებული, საკმაოდ გამოსწორებული ვარიანტი, გვაქვს ასევე First Person-იც. First Person-ზე რაც შემიძლია ვთქვა, ნათამაშები მაქვს Madrunner-იც და Spin Tires-იც. აქ უკვე ჩავჩით, როგორც ჩანს, მაგრამ არა, ნელ-ნელა მაინც მივდივართ. First Person-ზე ვიტყვი იმას, რომ First Person-ი აი იმ ძველ ვერსიებთან შედარებით, აი ამის First Person-ი არის აი ცადადე დამიწა განსხვავება ვიტყვიან, რაც მე ძალიან მახარებს, რადგან ესეთ პროგრესს ვხედავ. ეხლა ჩავსვამ იმ ვიდეოს, სადაც ძველი ვერსიების First Person-ი იყო. საერთოდ არ მომიგებოდა იქ First Person თამაში, რადგან ძალიან ცუდად იყო ყველაფერი, არანაირი დეტალიზაციაზე საუბარიც გიზეთ მეტი არის და მხოლოდ ასე გარეხედიდან თუ ითამაშებთ რაღაცა უფრო ჩაბნელებული იყო, აქ როგორც ხედავთ აი ესეთ ლამაზ გრაფიკებში ვართ. ეხლა არის შემოდგომის სეზონი და ხოლო მე როცა უფრო გავხსნით ყველაფერს, გადავალთ ალიასკაში, სადაც ჩემი ყველაზე საყვარელი მაპი არის ალბათ ამ თამაში. სადაც არის Pauli და ასე ვთქვათ რა. ეხლა ვიტყვი მეგობრებო ერთს კიდევ. ვისაც გაქვს კომპიუტერი და აი თავში მაინც რაღაცა მინიმალურად გაგიელბებთ, რომ გადავიდე კონსოლზეო, არ გადახვიდეთ, შეირიგეთ რაც გაქვთ. მე როცა YouTube-ი დავიწყე, ეგ ვიდეოები რა თქმა უნდა მიდევს, მქონდა კომპიუტერი, ძალიან აქტიურად ვიღებდი ვიდეოებს, მუღამით მქონდა. აი კონსოლი თავიდან კი 1-2 რაღაცა ექსკლუზიური თამაშით კარგი არის, მაგრამ მე რო ვფიქრდები, უკვე მივხვდები, რომ კომპიუტერი ბევრად უკეთესი არის რა. მოდი აქ ასე გვერდიდან გავიაროთ. და ხო რა კომპიუტერი ვისაც გაქვთ მეგობრებო, არც კი იფიქროთ, რომ კომპიუტერი გაყიდოთ ჩემსავით და იყიდოთ კონსოლი. კომპიუტერთან ერთად თუ კონსოლს იყიდით, იდეალური ვარიანტი იქნება ეგ. ხა ეს მდინარე უნდა გადავუკეთოთ. იმედია ჩვენი ხიდები არ დაგჭირდება. ეს ეცას. ამ თამაშს ძალიან ბევრი ვინმე იღებს YouTube-ზე და ვერ ვუმუღამებ ხოლმე მინიმალურ დაკოლებაზეც რო ეგრევე ხიდებს და როგორ დავუძახო, ლიბიოტკა ვთქვათ, მოდი ლიბიოტკას იყენებენ რა. ამ თამაშის მთავარი მუღამი არის ის, რომ მაქსიმალურად უნდა შეეცადო დამატებითი რესურსების გარეშე გავლა. აი ესეთ მომენტში უკვე გონი ხიდები დაგჭირდება. ნელა, მაგრამ მაინც მივდივართ. ეხლა ზაფხული არის მეგობრებო და სვენებები დაიწყო და ვიდეოებს აქტიურად შემოგთავაზებთ, რა თქმა უნდა.
აი ეს ნელ-ნელა მოდი low gear-ში ჩავაგდოთ და გავამარტივდება სავით. მაგრამ არა, აქ უკვე ხიდები დაგჭირდა სამწუხაროდ. მაგრამ არა უშავს. ესეც ასე. ძალიან ლამაზი თამაში არის. მე პირადად ახლა მიყენია quality mode-ზე და მაქვს 60 FPS-ი, ხოლო performance mode-ზე როგორ მოვართო, თავისუფლად მექნება 120 FPS-ი, მაგრამ იყოს quality mode-ი, ესეთ თამაშებში მაინც უპირატესობას გრაფიკას ვანიჭებ მე. ხიდები გავთიშოთ და მივედით როგორც ჩანს ჩვენს Watch Tower-თან. ეგ არის. ნელ-ნელა შევისწავლით თამაშსაც. ესე ჩვენი Watch Tower-ი და ხოლმე ხა უნდა მივიდეთ, უნდა ვიპოვოთ რაღაც მანქანა როგორც ჩანს. ძალიან უმოღმობა არის კონსოლზე როგორც თქვი, მაგრამ ესეთ თამაშებით მაინც რაღაც მინიმალურად დაიკმაყოფილებ მოთხოვნას. ჩემი საყვარელი თამაშები რომლები არის კი იცით ვიღებდი კიდეც კომპიუტერით, Assetto, Eurotrack, Assetto არის Xbox-ზე, მაგრამ ვინც იცით და ვინც არ იცით, Assetto-ში მთავარი არის მოდირება, მოდებს თუ არ ჩააგდებ და მაპებს და მანქანებს, არანაირი მუღამი არ აქვს, ხოლო კონსოლზე ეგ გამორიცხული არის სამწუხაროდ. ერთადერთი ახლა ძალიან რამაც გამახარა, გავიგე რომ აგვისტოში Eurotrack გამოდის კონსოლებზე და მაგას აუცილებლად დავითრევ, აი აუცილებლად და მაგის ვიდეოები იქნება ძალიან ბევრი. გათამაშებას ელოდებით ალბათ, 150 გაუნტერზე ავიდეთ, რაც იყო გათამაშების მიზანი და აი ესე ვიტყვი რა, რაც არის იმაში გავათამაშებ. აი Block Strike-ი ახლა რა მდგომარეობაშიც არის, მაგ მდგომარეობაში გავათამაშებ რა. დიდად არაფერი ისეთი, მაგრამ ძველთან შედარებით, რა თქმა უნდა, საკმაოდ ცუდი გახდა, მაგრამ არა უშავს. ესეც ასე. ეს ვიდეო არ მინდა რომ ძალიან გაიწელოს. აქ ერთი ტასკი არის, როგორც ვიცი, ძველი ხიდის რესტავრაცია, მაგას შევასრულებ და მაგერან უკვე დაგემშვიდობებით. აქ რაღაც დიდი მანქანაში უნდა გადავჯდეთ, როგორც ვიცი. აი first person მომწონს ყველაზე ძალიან რა. ძველთან შედარებით რომ ესეთ ცვლილებას ვხედავ, ძალიან მიხარია. ცოტა გავუჭირდა ჩვენ Chevrolet-ს, მაგრამ წავედით. ეგ არის ჩვენი მანქანაც, აღმოვაჩინეთ GMC. მოდი გადავუჭდეთ J-Track. ესეც ასე. ეს უკვე ტვირთგადამზიდი არის და დიდი იმედი მაქვს რომ დავიტვირთებით ხოლმე და ამით ვატარებთ დიდ ესე რომ ვთქვა ტვირთებს და ვნახოთ აბა. ერთი რაც შევამჩნიე, ხიდები არ აქვს მანქანას და იმედია ძალიან არ გაგვაწვალებს, მაგრამ მოდი დავიძრათ და დანარჩენს უკვე გზაში ვნახავთ. ეხლა ჩვენ აქ როგორც ვიცი უნდა ავიღოთ ტასკი, აი ძველი ხიდის რეკონსტრუქცია. ჩავართოთ. ეგა. ამ მომენტებზე YouTube-ში მაქვს ნაყურები, ასე რომ ვიცი. უნდა დავიღოთ მეტალის ფილები. დავიძრათ მოკლედ, რუკაზეც გამოგვიჩვენა, სადაც უნდა წავიდეთ. აი ამის ხო არ ღატაო ბიჭო. რა first person-ი მოიხო და ნახეთ. დეტალურად ამ ყველაფერი ძველ ამერიკულ მანქანებში როგორც არის, აი ყველაფერზე რომ სპიდომეტრის მაჩვენებელი აყენია. ძალიან მეგარია, ბრავო. აქ მგონი არ გვეყოფა. მოგვიწევს უკან გასვლა. დავეშვით. ხიდების გარეშე მაინც ვფიქრობ, რომ გაუჭირდება, მაგრამ ნახოთ. შეიძლება კარგად ართმევს თავს. ცირ დაღმართს. აი ალიასკას რო გავხსნი, ეგ მინდა ყველაზე მეტად რა. მაგის გადაღება უკვე ძალიან გამისწორდება. ასევე დავითრიე Minecraft-იც და მაგასაც გადავიღებ აუცილებლად და ეგ უკვე გასწავლებს საკმაოდ. თან Xbox-ის გრაფიკებით ძალიან ლამაზია.
აი ის ვიზა როგორც შეიძლება პროპაგანდით ეგეთია და მაშინ It's a seat. Maybe I should probably go. There's no palace. It's very here. These considered as well. Don't have any bridge. So it's over. Tutorial of service. Okay, this story zip or maybe some for a bit. First person was Aris, Italian was a first person that Arena, Manchester, Siamo on the Trebuie să faci să poți avea conzași de la o gră are bastante mai înțeleg nu avea mai față de la ce Hey guys, look, how is ready to work on this time.
ეს ძირითადი ნაწილი შენდა დავუწყოთ და ვინც ეგა იგი მოვხდეთ და ესეც პირველი ტასკი რეალისტის ეძახებას შესრულებული არის მოდი მეგობრებო აი აქედან იქეთ დაგემშვიდობებით მშვენიერი თამაში არის მე და მე როცა უფრო შევყვებით პირად უფრო გასწორებს ახლა დამიწერა რომ უნდა წავიდეთ გარაჟში მინდანი მანქანის დაკომენდოვაც იქნება და შემდეგ ეპიზოდს რეალურად დავუწყებლად და შეხვედრა